საკუთარი დიზაინით შექმნილი ვარდისფერი კაბა მოირგო ნინელი ჩხაიძემ და ბრენდის 5 წლის იუბილე გამორჩეულ გარემოში აღნიშნა. ბრენდის სახელწოდებით ნინელი სწორედ 5 წელია, რაც არტ და კონცეფციურ თემატიკას აერთიანებს და ქართულ მომხმარებლებს ორი ხაზის პროდუქციას სთავაზობს. პირველი ეს კომერციული ხაზია, რაც ყოველდღიურ სამოსსა და აქსესუარებს აერთიანებს. მეორე კი კვილითის ტექნოლოგიით შექმნილი მაღალი მოდის სამოსსა და ინტერიერის აქსესუარებს გულისხმობს. Ეს არის ერთგულების ხაზი, რომელიც არის ჩემი ბრენდის, ესე ვთქვათ, დევიზი. ერთგულების თვისება არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანისთვის. ვიფიქრობ და გიცნობ ყველანი იყოთ ერთგულები და ასევე ყველა ეს ერთგული მეგობარი ყოველდღე. დიზაინერმა არა მხოლოდ ბრენდის იუბილე, არამედ საკუთარი 35-ე დაბადების დღეც აღნიშნა. საჩუქრები არა მხოლოდ მან, არამედ მისმა სტუმრებმაც მიიღეს. ივენტზე ნინელის მეგობრების, კოლეგებისა და სხვა ცნობადი სახეებისთვის ფასდაკლების ბარათები დარიგდა და გათამაშებაც გაიმართა. ეს არის ბრენდი, რომელიც დაფუძნებული არის სრულიად პატრიოტულ იდეაზე. მისი მაისტრები მოიცავენ საქართველოს კონტურულ რუკას და პოპულარული არის როგორც ტურისტებში, ასევე ქართულ მომხმარებელშიც. მე მას წარმატებებს ვუსურვებ და უფრო მეტი დახვეწილი კოლექცია და მეტი მომხმარებელი ნინელის. ნინელისთვის დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, დაბადების დღეა, ხო? თან თავისი ბრენდის 5 წლის იუბილე. ასე რომ მომედი მხერი, ბულოცავ და ძალიან ბევრ წარმატებას ვუსურვებ. ბულოცავ ნინელის იუბილეს, ასევე მის ბრენდსაც 5 წლის იუბილე შეუსრულდა და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ არის საკმაოდ წარმატებული ქართული ბრენდი, ძალიან მომწონს და კიდევ ძალიან ბევრ წარმატებას ვუსურვებ. ბულოცავ ნინელის კიდევ ერთხელ თქვენი მეშვეობით დაბადების დღეს და მინდა აღვნიშნო, რომ ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ქართული ბრენდია, რომელსაც სხვათა შორის აქტიურად მოვიხმარ, არამხოლოდ მოვიხმარ ჩემი მრავალ გზის მოგზაურობების ფარგლებში, ძალიან ესე საქართველოს პოპულარიზაციას ეწევი ხოლმე. აღსანიშნავია, რომ ბრენდი ნინელი ნატურალური ქსოვილებისა და მასალებისგან იქმნება. მისი პოპულარობა საქართველოს ერთიანი კონტურული რუკის მაისურებსა და ჩანთებზე გადატანამ განაპირობა. ასევე დიზაინერი ტექსტილზეც მუშაობს, რის გამოც მას არაერთხელ წარუდგენია საქართველოს საერთაშორისო ფესტივალებზე.